სკანდალი, რომელიც ამ საქმეს მოჰყვა, დიდხანს გაგრძელდა საფრანგეთში. საზოგადოების მძაფრი ემოციები გამოიწვია ბიოეთიკის ერთ-ერთმა ინტენსიურმა საკითხმა. ბიოეთიკა ეთიკის ის სფეროა, რომელიც შეისწავლის სიცოცხლის ბუნებრივ განვითარებაში ადამიანის ხელოვნური ჩარევის მორალურ შედეგებს. იგი შეისწავლის ისეთ საკითხებს, როგორიცაა ევთანაზია, ადამიანის ორგანოების ტრანსპლანტაცია და ასე შემდეგ. შესაბამისად ხშირია დებატები, იმიტომ რომ სასწორზე ორი სხვადასხვა, მაგრამ მნიშვნელოვანი ღირებულება დევს. გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ბიოეთიკის ერთ-ერთ საკითხზე. არჩევანის თავისუფლებასა და გადაწყვეტილების მიღებას მრავალი საფუძველი აქვს. ერთ-ერთი ასეთია პაციენტისათვის ზუსტი დიაგნოზის დასმა და სწორი ინფორმაციის მიწოდება. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მინდა გაგაცნოთ ერთი გადაწყვეტილება, რომელიც პერუშის საქმის სახელითაა ცნობილი. მინდა აღვნიშნო, რომ საფრანგეთის სამოქალაქო კოდექსი ითვალისწინებს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს პრინციპს, რომლის მიხედვითაც ნებისმიერი ქმედება, რომელიც იწვევს ზიანს, ზიანის მიმყენებელ პირს აკისრებს მისი ანაზღაურების ვალდებულებას. ეგ პრინციპი განსაზღვრულია 1540 მუხლით, რომელიც ადრე 1382 მუხლის სახით იყო წარმოდგენილი. ნიკოლა პერუშის ისტორია 80-იან წლებში დაიწყო საფრანგეთში. ფეხმძიმე ქალმა, რომელსაც წითურას ნიშნები აღმოაჩნდა, სამედიცინო გამოკვლევის ჩასატარებლად მიმართა ექიმსა და ლაბორატორიას. მშობლებს სურდათ დაიზუსტებინათ, ნამდვილად ჰქონდა თუ არა დედას წითურა, არსებობდა თუ არა ნაყოფზე მისი გადასვლისა და ბავშვის ჯანმრთელობისთვის საფრთხის შექმნის რისკი. საფრთხის არსებობის შემთხვევაში ქალს გადაწყვეტილი ჰქონდა ფეხმძიმობის ხელოვნური შეწყვეტა აბორტის გაკეთების გზით. ექიმებმა წყვილი დაარწმუნეს, რომ დედას ჰქონდა იმუნიზაცია და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა რისკს არ წარმოადგენდა ნაყოფისთვის. ამ ინფორმაციის მიღების შემდეგ ქალმა გადაწყვეტა ნაყოფის შენარჩუნება, მაგრამ მათი შვილი ნიკოლა პერუში დაიბადა ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებით. შესაძლებლობათა მყარი შეზღუდვით, წითურასთან დაკავშირებული თანდაყოლილი ფიზიკური და ნერვოლოგიური დარღვევებით, რაც მთელი ცხოვრების მანძილზე საჭიროებდა მისი მოვლის აუცილებლობას. მშობლებმა ექიმისა და ლაბორატორიის წინააღმდეგ სასამართლოში შეიტანეს სარჩელი ზიანის ანაზღაურების მოთხოვნით. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. სასამართლოს მიმართა თავად ნიკოლა პერუშმა წარმომადგენლის მეშვეობით და მოითხოვა ზიანის ანაზღაურება. მან თავისი მოთხოვნა დაასაბუთა იმით, რომ ექიმებს რომ დედისათვის დაესვათ სწორი დიაგნოზი და მიეწოდებინათ ზუსტი ინფორმაცია, დედა ხელოვნურად შეწყვეტდა ორსულობას და ნიკოლა პერუშიც არ დაიბადებოდა. ანუ, სხვაგვარად რომ ვთქვათ, იგი აცხადებდა, რომ ნაცვლად მძიმე ავადმყოფობითა და მყარი შეზღუდული შესაძლებლობებით დაბადებისა საერთოდ არ გაჩნდებოდა და შესაბამისად აღარ განიცდიდა იმ ზიანს, რაც მისი აზრით ეგრეთ წოდებულ სავალალო მდგომარეობაში თავისი დაბადებით მიადგა. პარიზის სააპელაციო სასამართლომ მშობლები ცნო დაზარალებულად, რადგან ექიმისა და ლაბორატორიის შეცდომამ დედას ორსულობის შეწყვეტაში ხელი შეუშალა და მოპასუხე მხარეს დააკისრა ზიანის ანაზღაურება. თუმცა უარი განაცხადა ბავშვის დაზარალებულად ცნობაზე, რადგან მიიჩნია, რომ ნიკოლა პერუშის შეზღუდული შესაძლებლობები გამოწვეული იყო არა უშუალოდ ექიმის ან ლაბორატორიის შეცდომით,
არამედ თვითონ დედის მიერ ნაყოფისათვის მუცლად ყოფნისას გადაცემული დაავადებით. პერუშებმა სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრეს. საქმის განხილვისას საკასაციო სასამართლოს უნდა იპასუხა მხოლოდ ერთ კითხვაზე. შეიძლება თუ არა ზიანის ანაზღაურება მოითხოვოს დედისაგან მუცლად ყოფნისას გადაცემული ავადმყოფობით დაბადებულმა პირმა, რომლის დედას ექიმებისაგან მიღებული არაზუსტი ინფორმაციის გამო არ მიეცა ფეხმძიმობის ხელოვნურად შეწყვეტისა და მძიმე დაზიანების მქონე ბავშვის დაბადების თავიდან აცილების შესაძლებლობა. საკასაციო სასამართლოს უმაღლესმა ორგანომ დაადგინა, რომ დიახ, პირს შეუძლია მოითხოვოს იმ ზიანის ანაზღაურება, რომელიც მას მიადგა მძიმე ჯანმრთელობის დაზიანებითა და მკაცრი შეზღუდული შესაძლებლობებით დაბადების შედეგად, რადგან ექიმების მიერ მიწოდებული არაზუსტი ინფორმაციის გამო დედას არ მიეცა შესაძლებლობა ხელოვნურად შეეწყვიტა ორსულობა და ამით აეცილებინა მძიმე დაზიანებების მქონე ბავშვის დაბადება. გადაწყვეტილებამ საზოგადოების დიდი აღშფოთება გამოიწვია. ერთი ნაწილი მიიჩნევდა, რომ საკასაციო სასამართლომ ამ გადაწყვეტილებით დაუშვა ეგრეთ წოდებული არდაბადების უფლება და იგი ლახავდა ადამიანის პატივსა და ღირსებას. მეორე ნაწილი, უფლებათა დამცველი საზოგადოება, მიიჩნევდა, რომ ამ გადაწყვეტილებით საკასაციო სასამართლომ დააკნინა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა სიცოცხლის ღირებულება. მესამე ნაწილი მიიჩნევდა, რომ ეს გადაწყვეტილება გამოიწვევდა სამედიცინო პერსონალის პასუხისმგებლობის გაზრდას. მეოთხე ნაწილი მიიჩნევდა, რომ ეს გამოიწვევდა სადაზღვევო კომპანიებისთვის ზარალის ანაზღაურების გაზრდის ტვირთს. მოკლედ, როგორც სასულიერო, ისე საერო პირები, ბიოესთეტიკოსები და ფილოსოფოსები მიიჩნევდნენ, რომ ეს გადაწყვეტილება მიუღებელი იყო. აღნიშნულის გამო საფრანგეთის პარლამენტი იძულებული გახდა მიეღო კანონი, რომელიც ანტიპერუშის სახელითაა ცნობილი. ამ კანონით განისაზღვრა, რომ დედისაგან მუცლად ყოფნისას გადაცემული ავადმყოფობით დაბადებულ პირს არ გააჩნია ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის უფლება. აღსანიშნავია, რომ ანტიპერუშის კანონის მიღების მიუხედავად საკასაციო სასამართლო მაინც ინარჩუნებდა თავის პოზიციას, რადგან იგი მიიჩნევდა, რომ უნდა მომხდარიყო ზიანის ანაზღაურება. საკასაციო სასამართლო თვლიდა, რომ მშობლებისთვის უნდა ანაზღაურებულიყო ფინანსური ზარალიც, ანუ იგი მოითხოვდა მიყენებული ზიანის სრულ, ანუ ინტეგრალურ ანაზღაურებას. ნიკოლა პერუშის საქმესთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება დარჩა ერთ-ერთ სადავ და მნიშვნელოვან გადაწყვეტილებად. იგი საინტერესოა, რადგან მრავალწახნაგოვანია. იგი შეეხო ისეთ საკითხებს, როგორიც არის სიცოცხლისა და ჯანმრთელობის უფლება, ადამიანის პატივისა და ღირსების დაცვის უფლება, არჩევანის თავისუფლება და გადაწყვეტილების მიღების უფლება, დელიქტური, ანუ არასახელშეკრულებო ვალდებულების დარღვევით გამოწვეული ზიანის ანაზღაურების უფლება, სახელშეკრულებო ვალდებულების დარღვევით გამოწვეული ზიანის ანაზღაურების უფლება. ამ გადაწყვეტილებამ გამოიწვია მთლიანად სამედიცინო საკითხებთან დაკავშირებული კანონმდებლობის შეცვლა და სამედიცინო პერსონალის პასუხისმგებლობის გაზრდა. ასევე შეცვალა სადაზღვევო კანონმდებლობა. ბიოეთიკისა და არამხოლოდ ბიოეთიკის შესახებ საკითხებს ჩვენ კვლავ დავუბრუნდებით. მანამდე კი, თუ კი ფიქრობთ, რომ ეს პროექტი თქვენთვის საინტერესოა, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ იგი თქვენს მეგობრებს. აბა დროებით!